4 წლის ვანია ერთი თვეა ახალ ბაღში მიიყვანეს. ბავშვებს ვერ ეკონტაქტება, მათ რუსული არ იციან, ვანიამ კი ქართული. უკრაინიდან ოს დედამ გამოარიდა თბილისში, დასახლდნენ და უცხო გარემოში ადაპტირებას ცდილობენ. ქართულ ბაღში მივიყვანე, რომ ენა მალე ისწავლოს. აქ მთელი დღე ულიან საჭმელს აჭმავენ. ეს დიდი შეღავათია ჩემთვის. ყოველთვის მესმოდა, რომ უკრაინელები და ქართველები გვერდში ეთქნენ ერთმანეთს. ამიტომ აქ ჩამოვედით. მეგობრების და ნათესავების გარეშე სრულიად მარტო დარჩენილმა ვიქტორიამ ერთი ოთახი სამგორში იქირავა და ცხოვრება აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირების მეზობლად დაიწყო. საქართველოს დევნილთა სამინისტრო თვეში 320 ლარს უხდის ამ თანხით. ვიქტორია ბინის ქირას ისტუმრებს, დარჩენილი ნაწილით კი დედაშვილს თავი მთელი თვე გააქვთ. არინდუიმ არავინ ყავს, ვინც უკრაინიდან ფულს გამომიგზავნის, მარტო ვზრდილ ანიას. აქ მუშაობის დაწყება მინდა, მაგრამ ენა ასე უცებ ვერ ვისწავლე. ძალიან გვიჭირს, მაგრამ ამაზეც ძალიან მადლობელი ვარ, რომ ქართველებმა თბილად მიგვიღეს და დაგვეხმარნენ. Иди, показывай, где ты живешь. Вперед, ты же хозяин. Ты хозяин. Проходите, мама, давай. Какой тебе мультик включить? Материалური გაჭირვების მიუხედავად ახლა მშვიდად ძინავს და მუდმივი შიშით ცხოვრება აღარ უწევს. Люди живут в страхе. არ მინდოდა ჩემი შვილი სიცოცხლეს აფრთხილში ჩამეგდო. ქალაქები და სოფლები გამუდმებით იბომბება. ბავშვები სარდაფებში იმალებიან. მუდმივი შიშია. ჩემი ბიძაშვილი დაიღუპა ომში, ასევე ჩემი ბევრი მეგობარი. ეს ძალიან დიდი ტრაგედია. არავის უნდა ომი. მოსახლეობა ზარალდება ყველაზე მეტად. Тяжело это всё, война это всегда ужасно. ვიქტორია თავად არმიაში მსახურობდა. 3 წელი ჯარისკაცი იყო და საზღურებს იცავდა. შვილის გაჩენის შემდეგ სამსახურს თავი დაანება. მისი ყველა თანამშრომელი ბრძოლის ველზეა. თავად პატარა ვანიას გამო ეს ნაბიჯი არ გადადგა. ჩემს შვილს მარტო მევყავარ. ვერ წავიდოდი ომში. ისე მენატრება ჩემი სახლი ვცდილ არ შევიმჩნიო, მაგრამ ემოციებს ვერ ვიკავებ. Никогда бы не подумал, что так придётся всё бросить и ехать куда-то. Верасдрос წარმოვიდგენდი, რომ ოდესმე ასეთი პერიოდი დამიდგებოდა ცხოვრებაში. გუშინ мама ჩემი დაასაფლავეს. ისე მოკვდა იქ ვერჩავედი. უკრაინაში მარტო დარჩენილ დედას Skype-ით ხშირად ელაპარაკება. მისი მშობლების სახლი ხერსონთანაა ახლოს. რას ამბობენ დედა, რა ხდება? ძალიან შეშინებულია ხალხი. ამბობენ, ახლა ჩვენსკენ შეიძლება გადმოვიდეს საბრძოლო მოქმედებებია. ამ შეთანხმებაზე რას ამბობენ? ბევრს არ შეერა, მშვიდობა მხოლოდ ფურცელზეა. სანამ არ დავწმუნდები, რომ ყველაფერი დასრულდა, მხოლოდ შეთანხმებას და პოლიტიკოსებს ვერ დავუჯერებ. ვიქტორია ცდილობს პატარა ვანიას აუხსნას, რატომ არიან სხვა ქვეყანაში ბებიასგან შორს. პატარა ვანია ვერც იმას ხვდება, რატომ ტირის დედა ასე ხშირად. სულ ბებოს ახსენებს, ასე ეფერება Skype-ით. Почему ты плачешь? Хватит меня распускать. Ты что плачешь, мама? Я хочу у тебя сопли эти მის მეზობლად ქალბატონი მარგო ცხოვრობს. თავის სახლში რომ შევიდეს, ჯერ ვიქტორიას ოთახი უნდა გაიაროს. ამიტომ მათთან ხშირად სტუმრობს. თავად აფხაზეთიდან დევნილს კარგად ესმის უკრაინელების გასაჭირი. შენ რო ჩამოვედი თუ გლებო იმედი მქონდა და დაუბრუნდები და არაფერი აგე დაუბერდი უკვე და არაფერი არა. ამასაც იმედია რომ დაწყლარდება, მაგრამ არაფერი არა ჯერ. ვიქტორიას მსგავსად უკრაინიდან საქართველოში მრავალი ოჯახი ჩამოვიდა, ძირითადად ქალები და ბავშვები არიან. საქართველოს დევნილთა და განსახლების მინისტრმა სოზარ სუბარმა ინიციატივით მთავრობას მიმართა და ჩქარებული წესით მიენიჭებინათ ტოლვილებისთვის ჰუმანიტარული სტატუსი. სამინისტროსგან დახმარება სულ 500-მდე უკრაინელმა ითხოვა, ჩამოსულები აკითხავენ გაეროს ტოლვილთა უმაღლეს კომისარსაც. სულ უკრაინიდან 1 მილიონამდე ადამიანი გახდა ტოლვილი, უმრავლესობამ თავი ევროპაში აფარა. საქართველოს უკვე მიენიჭა ჰუმანიტარული სტატუსი 346 ადამიანს. ძიმია მათი სოციალური მდგომარეობა, მაგრამ პირველ რიგში უზრუნველყოფთ იმას, რომ მათ არანაირი საფრთხე არ შეექმნათ. ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება უკვე მესამედ გამოაცხადეს. ამიტომ ჯერჯერობით ბუნდოვანია, როგორი იქნება ტოლვილების მომავალი. არიციან რამდენად შესრულდება ეს შეთანხმება, მიეცემათ თუ არა უკან დაბრუნების უფლება ან რამდენად შეძლებენ სხვა ქვეყნებში ინტეგრაციას. ვანია კი ქართული სწავლას დედასთან ერთად ცდილობს. თვლად ალექსები უკვე იცის. მზე დედა ჩემი, მდვაი მამა ჩემი, მსკაშკაშკა სკოლავები,
да, значимый. Тем молодец мой, да, Эйцов? Я делаю сами, вот я хоть я еще видела отхать. Тем